7 მილიონი დოლარი ამერიკისგან სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში სოლიდური თანხა USAID-მა გამოყოდა საგანმანათლებლო პროგრამას მოხმარდება. კონკრეტულად, საჯარო სკოლებში დაწყებითი საფეხურის განათლების განვითარებას, ინფრასტრუქტურულ საჭიროებებს, ასევე ისეთი პროგრამების დანერგვას, რომელიც მოზარდებში კრიტიკულ აზროვნებასა და წიგნიერებას განავითარებს. შეთანხმება საუნივერსიტეტო პროგრამების ხელშეწყობასაც ეხება. Танха სახელმწიფო დეპარტამენტის რეკომენდაციით გამოიყო საკითხი განათლების სამინისტროს წარმომადგენლების ვაშინგტონში ვიზიტისას გადაწყდა. ქართული დელეგაცია გასულ კვირას სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის კომისიის ფარგლებში ხალხთა შორის და კულტურული ურთიერთობების სამუშაო ჯგუფის შეხვედრაში მონაწილეობდა. საუბრის თემებს შორის ერთ-ერთი სწორედ განათლების ხელმისაწვდომობა იყო ოკუპირებულ და საზღვრისპირა რეგიონებში. აქ ნებისმიერი პასუხი სწორია. მოსწავლეები გაკვეთილის მთელ პროცესში ჩართულები არიან. წარმოდგენებს, რომელიც ტექსტის წაკითხვისას უჩნდებათ, ახლა ფურცელზე ნახატის სახით გადაიტანენ. სწავლების ეს მეთოდი მოზარდებში კრიტიკულ აზროვნებას ავითარებს. ახალი სკოლის მოდელი, რომელიც 150-ის საჯარო სკოლაში ახლა 100 ბავშვი სწავლობს, ეტაპობრივად მთელ საქართველოში უნდა დაინერგოს. მოთხოვნა რომ არის, ამას ამ სკოლის მიმართ ინტერესი მოწმობს. საყოველთაო რეგისტრაცია როცა გამოცხადდა, 10 წამზე უკვე ადგილები აღარ იყო ფაქტიურად. პირველი გამზომველი ინდიკატორი ეს არის, ამდენად ბავშვი ხარია თვითონ უშუალოდ სკოლაში მოსვლა და საგაკვეთილო პროცესზე დასწრება. ეს არის ალბათ მთავარი მიზანი და შედეგიც ზუსტად ამ ახალი სკოლის მოდელის. ახალი სკოლის მოდელის პრინციპებს გულისხმობს USAID-ის რჩევებიც. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის რეკომენდაციით USAID-ი დაწყებით კლასებში 7 მილიონი დოლარის ღირებულების საგანმანათლებლო საჭიროებებს დააფინანსებს. ვაშინგტონიდან დაბრუნებული ქართული დელეგაციის ინფორმაციით შეთანხმება ქართულ მხარეს როგორც ინფრასტრუქტურის განვითარებას, ასევე ისეთი პროგრამების დანერგვას ავალდებულებს, რომელიც დაწყებით კლასებში წიგნიერების, მათემატიკური და კრიტიკული აზროვნების უნარს განავითარებს. გულისხმობს რესურსების შექმნას, მასწავლებელთა გადამზადებას, დაწყებითი საფეხურის მასწავლებლებს გულისხმობ, დაგეგმონ შესაბამისი ინტერვენციები, მათ შორის განავითარონ თავიანთი საგაკვეთილო გეგმები. პროგრამა საკმაოდ კომპლექსურია, ჩვენ პრაქტიკულად მივიღეთ სრული მხარდაჭერა ამერიკის მთავრობის მხრიდან, რომ 2020 წლიდან მასშტაბური ჩართულობა იქნება, როგორც ექსპერტულ დონეზე, ასევე ფინანსური თვალსაზრისითაც. ამერიკის მიერ საგანმანათლებლო პროექტების მხარდაჭერა უმაღლეს სასწავლებლებზეც ვრცელდება. 2017 წელს დაწყებული ფულბრაითის პროექტის ფარგლებში ახალი სქემა ამოქმედდება. გაზაფხულზე ამერიკიდან 10 მენტორი უნდა ჩამოვიდეს. ისინი რეგიონულ უნივერსიტეტებში აკადემიურ პერსონალს ინგლისური სწავლების თანამედროვე მეთოდებს გაუზიარებენ. პროცესს ამერიკული და ქართული მხარეები ერთობლივად დააფინანსებენ. რითი არის ეს პროგრამა განსაკუთრებული? იმით, რომ ახალგაზრდა მასწავლებლები ჩამოდიან საქართველოში და ფოკუსი, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ რეგიონულ უნივერსიტეტებზე გვექნება. ყოველ შემთხვევაში დაწყებით პროგრამის დაწყებიდან რამოდენიმე წელი თანამასწავლებლებს ეყოლებათ ქართველი თანამასწავლებლები, რომელთანაც ერთად ასწავლიან და ასევე გაუზიარებენ თავიან სამასწავლებლო გამოცდილებას. საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში შემუშავებული 7 მილიონიანი პროექტის ვადა 5 წელია. დაწყებითი განათლების განსავითარებლად ამერიკული კონტრიბუცია თანაბრად გავრცელდება როგორც დედაქალაქის, ისე რეგიონების საგანმანათლებლო ცენტრებზე.